როგორც ყველაფერში ზომიერება არის მნიშვნელოვანი. ვერ ვიტყვი რომ აი არა მოდი მე ვიქნებ ბოლომდე ჭაღარ, აი ჩემ ჭაღარაზაც ამას ვიტყვი და ბოლომდე აი რაც ვარ ეს ვარ. რატომაც არა, უნდა მოუაროთ, გავალამაზოთ რაღაცა, მაგრამ ზომიერად და ძალიან ინდივიდუალურად და ვენდოთ სპეციალისტს, რომელიც ჩემი აზრით გეტყვის, რომ აი ეს შენთვის არის ცოტა ზედმეტი. შენ ეს არ გჭირდება, შენთვის ეს ფერი არის საკმარისი, ან ეს ვთქვათ რაღაცა რომელიღაცა ნაოჭი გავაშეშოთ, რომელიღაცა ნაკლებად. იმიტომ რომ დაგაკარგინებს იმ მაგალითად მე ძალიან მომღიმარი ვარ, აი მე ჩემი შვილიც რაღაცა. ხო არიან ადამიანები რაღაც დამახასიათებელია, რომ იმ წუთშივე მეღიმება რაღაცაზე და გახსნა. ეხლა მე რომ ყველაფერი გამიშეშო და მარტო ვიყო რა ესე გაშეშებული. არ ვიცი რამდენად ეს კარგი იქნება და აი ალბათ ყველაფერი ინდივიდუალურია და საკუთარი თავიდან და გაგაშენოთ ღმერთმა. გამომდინარე.